25 დაღუპული, მათგან 21 იდენტიფიცირებული, 8 ისევ დაკარგულად მიიჩნევა. ასეთია მონაცემების სტიქიის 13 დღეს ზებნის არეალი გაფართოვდა. სამუშაოები მიმდინარეობს როგორც უშუალოდ სტიქიის ეპიცენტრში, ასევე მდინარეების რიონის და ჭანჭახის კალაპოტში, შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით. ჩამოშლელი მიწის მასის 90% უკვე გადამოწმებულია, გასასუფთავებელი დარჩა დაახლოებით 10%. რატი წერავა ბოლო ცნობებით გვიერთდება რაჭიდან. Diah formulas გადამღები ჯგუფი ახლა იმყოფება სოფელ გლოლაში, სადაც საკმაოდ მძიმე ვითარება ადგილობრივები ემშვიდობებიან სოფლის ორ მკვიდრს და სტიქიის მსხვერპლებს, გენადი სულთანიშვილს და კიდევ ერთ მსხვერპლს. აქ უნდა დაასვენონ, სწორედ სამოქალაქო პანაშვიდი გამართება გლოლის საჯარო სკოლასთან და აქ იკრიბებიან ნენელა სკოლის მოსწავლეები, სკოლის მასწავლებლები, ასევე ადგილობრივები, დაღუპულთა ოჯახის წევრები, რომლებიც იხსენებენ დაღუპულებს და ამბობენ, რომ აი საკმაოდ მძიმე იყო ამ ყველაფრის გააზრება. აქ იმყოფებიან გენადი სულთანიშვილის მოსწავლეები, შევახსენებ მაყურებელს, დაღუპული გენადი სულთანიშვილი სწორედ გლოლის საჯარო სკოლაში იყო მუსიკის პედაგოგი და მისი მოსწავლეები ამბობენ, რომ ძალიან მძიმე გასააზრებელია ეს ყველაფერი, რადგან პედაგოგთან ერთად დაკარგეს ძალიან კარგი მეგობარი. გარდა ამისა, გლოლელები იხსენებენ უშუალოდ 3 აგვისტოს სტიქიის დღეს და განვითარებულ მოვლენებს. ამბობენ, რომ მათთვის ყველაზე ცუცი ზმარში სკი წარმოუდგენელი იყო ის, რაც დატრიალდა 3 აგვისტოს და მათ თითქმით აი ამ ყველაფრის შემდეგ ცხოვრების გაგრძელება საკმაოდ რთული იქნება. რაც სკოლა დამთავრა, მას მერე მუშაობს ჩვენთან, არა ჩვეულებრივი პიროვნება. რა ვიცი, დიდთან დიდი და პატარასთან პატარა. კი, უკეთილშობილი ერთი სიტყვით, გარდა ამისა, რომ სკოლის მასწავლებელი იყო ანსამბლ ბუბის წევრი, არაჩვეულებრივი მომღერალი. ერთი სიტყვით, აი ლაპარაკიც კი მიჭირს შვილს, 3 საათი იქნებოდა, სახსვალაგებდით და გუგუნის ხმა გავიგეთ. დღიურა როცა მოდის, იმას ცოტა სხვანაირი ხმა აქვს და ჯერ ვიქრე ეწყობა, მეთქი შეიძლება ტრაქტორია, გამოვედით, არაფერია. მე თვითფრინავი არაფერი. მე ჩემს და სამძახე ნინო მეთქი ებაფანჩინენ გადაიხედე. ზემოთკენ აი ეს არის მეორე სახლი ჩემი. აქედან ის მეთქი, ხომ მეთქი წყალი არ მოდიდა და გადაიხედა და წყალი უკვე მოდიდებული იყო. შოვში მუშაობდა ჩვენი მეზობელი ქალი და იმან დარეკა ხალხო, შოვი წაიღო და სოფელში გაიხიზნეთ მთელი სოფელი, თორე სოფელსაც წაიღებს. რა რეაქცია ქონდათ ამ დროს, რა ქენი პრობლემა? არაფერი, ისე დაბნეულები ვიყავით შვილო, ისე დაბნეულები, ზოგი იქ შევარდა, ზოგი აქ შევარდა. იყო გუგუნი და აი ვერ მიხვდნენ, ეგ ერთი დღიორაა ჩვენ ამ დინარე და ეგონათ რომ ისმოდიოდა, მაგრამ რომ გავიდნენ ხიდან ახლოსვე ამ მოსახლეობასთან, არ იყო ეს მდინარე. არ ვერ მიხვდე რა იყო, რა იმ საშინელი ხმა იყო, ზოგს მერწფრენი ეგონა, ზოგს ეგონა რომ სადღაც კიდე ერთი შოვთან ის არის მიწა ჩამოდის ხოლმე და ზოგს ეგ ეგონა, მაგრამ არც ერთი არ იყო. ძირითადად ეხლა ჩვენთვის შოვი იყო მთავარი რა გლოლისთვის. ძალიან დიდი ტრაგედია მოხდა, ძალიან ბევრი ჩვენი სოფლელი დაიღუპა და რა ვიცი, ალბათ ცხოვრებაში არ დაგვავიწყდება ეს ტრაგედია. რომ კურნალია თორა ვინ დაივიწყებს ხოლმე? ჩვენ ისმებით დაღუპულებს ადამიანებს. კი, მე აქაური ვარ და სულ ყველას ისმებდი, თითქმის ყველანაცსავი ჩვენ. ძიმი ალბათ გასაზრებლადაც ეს ყველაფერი. ძიმი აბა ერთად დავიზარდეთ ერთად ახლა ყველა და რა უნდა ვთქვა, რა ვიცი, რანაირი სიტყვით ვერ გამოვთქვამ რა. ჩამოვიდა აქვე ცხოვრობ და მდინარის ნაპირზე ხედავთ რომ ადიდებული იყო. ეს მდინარე მოჰქონდა ის და ვсё, წავედით ხიდისკენ. ხიდთან ხიდი წაიღო და გუგუნით მოდიოდა, ნელა მოდიოდა, თითქოს გვაფრთხილებდა რომ მომშორდით, მოვდივარ ესეთი. ესეთი შემძნება დამჭა. ორი ახლობელი გოგო, 3 ანგელოზვით გოგოები, აგერ იგით. როგორიც მეზობელი. ხო. და აქ ზემოთ არის კიდე ერთი და ერთი ჩამოსული იყო. ქვენა შეგიძლიათ თქვა თავად ძიმი ამ ყველაფრის გააზრება? ძალიან ძიმია, სოფელი გლოვობთ. სოფელი მის შემდეგ უკვე აღარა ვარ. ამაზე მე ტრაგედია სოფელს არ დამართნია, რთული ამბავი არის ესეთი ამბავი. სამწუხაროდ ბედნიერება ვინც იპოვეს და სამწუხაროდ ახლა როგორი საქმეა, ვისაც ვერ პოულობენ. და სანანია ეს ამბავი ნამდვილად. რა ვიცი, მეტი რა უნდა გითხრაბა. აქ კაცის ხელით არ მომხდარა არაფერი.
ყველაფერი ბუნების სტიქის ამბავი იყო ყველაფერი. იცნობდით გარდაცვლილებს დაკარგულებს? სულ ყველა ადგილობრივი ვარ, დედულეობა ერთი მეორე ბიძაშვილები აგერ ვიყავი. გლოვის პარალელურად გრძელდება სამძებრო სამაშველო ოპერაცია შოუში და 60 კილომეტრის რადიუსში ან მიმდებარე სოფლებში, რომელშიც ჩართული არიან ძალოვანები, ასევე საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის წარმომადგენლები, ასევე მძიმე ტექნიკა აქტიურად მუშაობს მდინარის კალაპოტებთან. ბოლო ოფიციალური ინფორმაციით, უშუალო სტეკისტიკის ეპიცენტრში შოუში უკვე გადამოწმებული არის ტერიტორიის 90% და დაარჩენილია დაახლოებით 10% და ამ ტერიტორიის გადამოწმება სავარაუდოდ ამ დღევანდელი დღის განმავლობაში მოხდება, რაც იმას ნიშნავს, რომ სავარაუდოდ უნდა ველოდოთ დამატებით ინფორმაციას სტატისტიკასთან დაკავშირებით. მესამე ქვეითი ბრიგადის ქვედანაყოფები ჩართულია პირველივე დღიდან აღნიშნული სამუშაოების წარმოებაში. მაქსიმალურად ვეხმარებით მაშველებს იმ ღონისძიების გატარებაში, რასაც სამაშველო სამსახური ახორციელებს. ვახორციელებთ მონიტორინგს ჯგუფის შემადგენლობაში, როგორც ეროვნული გვარდიის, ასევე საგანგებო სიტუაციების სამსახურის პირველ შემადგენლობასთან ერთად დინარის კალაპოტში. შოვიდან ამრულაურის მიმართულებით გლოლელები დღეს დაემშვიდობებიან ამ სოფლის მკვიდრებს, გენადი სულთანიშვილს და სოფო ბაკურაძეს. ჩვენ ახლა ვიმყოფებით გლოლას საჯარო სკოლასთან, სადაც გამართება სამოქალაქო პანაშვიდი. აქ ასევე მოვლენ ხელისუფლების წარმომადგენლები, შეკრებილი არიან უკვე ადგილობრივები, სკოლის მოსწავლეები, რომლებიც იხსენებენ დაღუპულებს. გარდა ამისა, დღეს მშობლიურ სიღნაღში დაკრძალვენ სტიქიის კიდევ ორ მსხვერპლს, და ძმა გიორგი და სოფო ყარალაშვილებს.